შეიძლება თუ არა ურთიერთობაში ყოფნისას გაიზარდოს საფრთხის დონე. Რა თქმა უნდა შეიძლება. ადამიანთან ურთიერთობისას ჩვენ გვეცვლება შეხედულებები, ჩვენ შეიძლება შეგვეცვალოს კონკრეტული რაღაც დამოკიდებულება, კონკრეტული თემების მიმართ, შეიძლება შეგვეცვალოს ფინანსური სიტუაცია, შეიძლება შეგვეცვალოს კონფლიქტის დონე, ის უნარები, ჩვევები, ხასიათი, ანუ ბევრი რამეზე მოქმედებს. ეს არ არის აუცილებელი იყოს გრძელვადიანი ურთიერთობა, შეიძლება იყოს მოკლევადიანი, შეიძლება იყოს მეგობრობა, ანუ ურთიერთობის ფორმასაც დიდად მნიშვნელობა არ აქვს. ადამიანთან სინასტრიაში, ანუ შესაძლებელია იგივენაირად შეიცვალოს საფრთხის დონეც, ან გაიზარდოს, ან შემცირდეს. შესაბამისად, კონკრეტული ადამიანი შეიძლება თვითონ იყოს აბსოლუტურად უსაფრთხო, მაგრამ თქვენ მასთან ურთიერთობაში, ანუ გაგეზარდოთ საფრთხის დონე. ესეთ რამე შესაძლებელია, ამიტომაც ხდება რუკის ანალიზი, რომ შესაძლოა ცალკე ორივე ადამიანი იყოს აბსოლუტურად იდეალური, მშვიდი, უკონფლიქტო, მაგრამ ერთად ყოფნისას გქონდეთ კონფლიქტი და ხოცავდნენ ერთმანეთს. ანუ შეთავსება სხვა არის და ცალკე ადამიანის ხასიათი სხვა არის. ერთმანეთზე გავლენა ყველა შემთხვევაში ყოველთვის იქნება განსხვავებული. აქ ცალკე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის განვითარების დონეც, იმიტომ რომ რაც არ უნდა ნეგატიური იყოს ასპექტები სინასტრიაში, ყოველთვის არის დადებითად რეალიზაციის შანსი. აქ ყველაფერზე მოქმედებს, ესე ვთქვათ, განვითარების დონე. ჩვენ ვიცით, რომ განვითარების დონე არის 4 სტადია ზოგადად. ყველაზე მარტივი არის, ყველაზე ისეთი პრიმიტიული სტადია, როდესაც ადამიანი განვითარების საწყის დონეზე არის, შესაბამისად არაფერს არ აკონტროლებს ურთიერთობაში, მიყვება ესე ვთქვათ, დინებას და შესაბამისად თუ არის იქ რამე ნეგატიური ასპექტი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში რეალიზდება ნეგატიური ასპექტი. როდესაც საკუთარ თავზე არ მუშაობ, როდესაც ურთიერთობაზე არ მუშაობ. არის შემდეგი უკვე ეტაპი, როდესაც შედარებით უფრო მეტად გათვითცნობიერებულია ურთიერთობა, ესეთ შემთხვევაში პლუს მინუს, ესე ვთქვათ, შეუძლია ადამიანს რაღაც გააკონტროლოს, როდესაც ხვდება რა აღიზიანებს პარტნიორს, მაგალითად არ წავიდეს იმ მიმართულებით, ანუ რაღაც კონკრეტული დონე არის. შემდეგი არის უკვე, რა თქმა უნდა, უფრო მეტი გათვითცნობიერება და ბოლოს არის, როდესაც ოპოზიციას და ნებისმიერი ნეგატიური ასპექტი უკვე განიხილება როგორც დადებითი რეაქცია, ანუ დადებითი მოვლენა, იმის გამო, რომ ადამიანები უკვე ბოლო ეტაპზე არიან ძალიან სულიერად განვითარებულები. შესაბამისად, ამ ეტაპზე უკვე ნეგატიური ასპექტები არ მუშაობს. ეს არის ძალიან ისეთი ჩვეულებრივი მოკვდავებისთვის მიუწვდომელი ეტაპი განვითარებაში, თუმცა ესეთიც ხდება. ერთ ადამიანთან ურთიერთობამ შესაძლოა გაგიზარდოს საფრთხის დონეც. იგივენაირად შენ ცხოვრებაში შეიძლება მოხდეს უფრო მეტი მოულოდნელობები, უფრო მეტი ნეგატივი. ეს არ არის ამ ადამიანის ბრალი, უბრალოდ ამ ადამიანის გვერდით შენ გიაქტიურდება კონკრეტული პროგრამები, რაც იწვევს საფრთხეს, იმიტომ რომ არ არის დამუშავებული რუკა. ანუ ნებისმიერი საფრთხე განეიტრალდება თუ რუკა იქნება დამუშავებული ორმხრივად სინასტრიაში.